მე და მამაჩემი ცხოვრობდით აქა, ამ ეზოში, რო მოიყვანა რო ძღა რო მიმიხედამენ აქა, ჩემი ძმისშვილი ჩაწერე რომ მიიხედებინა და ესე გამიყიდეს ეგ სახლი, იყიდეს სხვაგან, იქიდანაც წამიყვანეს იქა, მერე გამომაგდეს აქ მომიყვანეს და ეხლა აი ესე აც შუქი მაქვს, აც გაზი მაქვს, აც არაფერი. აი აქ ვცხოვრობდი მე. მე და მამაჩემი. და მერე შემიყვანეს მანდა. აი მაგ სოგნურიში. აი მეზობლები რო არა ყავდნენ. ყველა მეძახიან, მოდი. ქშია, მოდი ცხელი რაღაცა, კერძი რაღაც. აი ძალიან მინდა რომ სადმე რომ წავიდე რომ ვიმუშაო და რაღაცა, ვერსად არ ისაშვებიან, ვერსად ღებულობენ რაღაცა. ჯერ ერთი თოლიც არა მაქვს. ისა კედელზე დუში ისა. და ესე ამას აი ესე გავაკეთე, აი ესე. მე ჩავაცემ და ესე ვბანავ. ჯერ სულ და თქვენც იყავით დალოცული. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..